კულტურული და სოციალური ცვლილებების შესახებ. კონკრეტულად იყო პროდასალური საგარეო პოლიტიკა და ახალგაზრდა თანამედროვე, ქართველი ევროპელები. Regionalur Galimtarebis Ministrem dges adgilobrevi titmartelobebis samagistro programis archinebuli kurs damtavrebulebi daajildoba 4 zarmadebul students personaluri kompyuterebi gadastes daajildoba im proektis parblebshi gaemarta romelis titmartelobebis sferos popularizatsias miznat izaqavs proektshi 5 universiteti iqo chartuli da 10 nashromidan jurim 4 sauketeso gamoulina ert-erti zarmadebuli studenti khalak rustavshi sagreboloshi dasakmda კომიტეტის და სამინისტროს და თვითმართველობის ასოციაციის ერთობლივი პროექტი, რაც მიზნად ისახავდა სტუდენტების ახალისებას და ახალი ლიტერატურის დანერგვას, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენს სივრცეში. ეს არის პირველი ნაბიჯი და ჩვენ გვინდა, რომ უფრო აქტიურად ჩავდოთ უნივერსიტეტები და სტუდენტები ჩვენს საქმიანობაში. პირველ ნაბიჯებს გავთრებენ განვითარების მიმართულებით, თვითმართველობის რეფორმა დაიწყო ჩვენთან და ეს პირველ ნაბიჯებს გავთ და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ახალგაზრდები ამ ყველაფერში ჩართულები. დღეს ჩვენ 4 სტუდენტი დავაჯილდოვეთ, რომლის ნაშრომების თვითმართველობას ეხებოდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გაგრძელდება ჩვენ პარლამენტთან ერთად. Უფრო მეტად ვიქნები ჩართულები, უფრო მეტი ადამიანი გვინდა, რომ დაინტერესდეს ეს ამ თემით, ამიტომ რეგიონული განვითარების გეგმა და რეგიონული განვითარება ზოგადად ჩვენი ქვეყნის მომავალია. ჩემს სამაგისტრო ნაშრომი ეხებოდა ადგილობრივი თვითმართველობის განხორციელებაში მოქალაქეთა მონაწილეობის როლს და პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რომ ატარებს მსგავსი ტიპის ღონისძიებებს. ეს ძალიან დიდი სტიმული არის ჩვენთვის, სტუდენტებისთვის.